მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო რაიდერ ვეითი. კლასიკური ტარო. ასეთ თემაზე. თქვენ ერთადერთი მის ცხოვრებაში. ნახოთ, როგორ ადასტურებს ამას. თუ უარყოფს ტარო, თქვენ რამდენად ხართ ერთადერთი და თუ არის კიდევ სხვა ვინმე თქვენს პარალელურად მის ცხოვრებაში. Tarosan daisnova 7 shegitva, skema gaishleba 7 pozitsiat shesabamisat. Da daisnova aseti shegitvebi. Pirveli tkven da is, rogor khetavt tkven orives. Meore misi gznoba tkvens mimart. Mesame tkveni imedi rom ikneba tkventan. Meotkhe. Tkveni chapikrebuli pirovneba da sva kali. Mekhute mtsdeloba rom tsagartvan shegishalon kheli. Მეექვსე, წამსვლელია თუ დამრჩენია ურთიერთობაში და მეშვიდე, რამდენად მოსწონს სამყაროს თქვენი ერთად ყოფნა. Ნახოთ აბა, შევეკითხოთ ეს კითხვები. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენ გენიშნოთ ეს ინფორმაცია. Agrete გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, რომ არ გამოგჩეთ ხოლმე აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები. Თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებთ გაფრთხილებული, შეიარაღებული და დამშვიდებული წარმოვიდეთ, როცა შეიარაღებულია და როცა გაფრთხილებული ადამიანი, ის დამშვიდებულიც არის. Ამიტომ ძალიან გვეხმარება ჩვენ ტარო აი ამ ხრივ. Ესე იგი, სქემის მიხედვით გავშლით ტაროს. Და ვსაუბრობთ რაზე? Თქვენ ერთადერთი მის ცხოვრებაში როგორ ხედავს ტარო აი ამას და როგორ ადასტურებს პირველი შეკითხვა თქვენ და ის მეორე შეკითხვა მისი გრძნობა თქვენს მიმართ მესამე შეკითხვა თქვენი იმედი რომ იქნება თქვენთან იმედი რომ იქნება თქვენთან მეოთხე, თქვენი იმედი, ერთი წამით. ხო, მეოთხე, ის და სხვა. სხვა ქალი მის ცხოვრებაში, ის და სხვა. მეხუთე, მცდელობა რომ წაგართვან, რომ შეგიშალონ ხელი, აბა ვნახოთ თუ არის ასეთი მცდელობა. მეექვსე, წამსვლელია თუ დამრჩენი. Meșvide, როგორ მოსწონ სამყაროს თქვენი ერთად ყოფნა, როგორ რამდენად გიწყობთ ხელს, ნახოთ. Აი ესე გამოიყურება ჩვენი სქემა. Დავიწყოთ. Პირველი. თქვენ და ის. Აი ასე ჩახართ. თქვენ და ის. Როგორი ურთიერთობა ისიცით? Რაღაცნაირად სამყარო თითქოს გიწყობთ ხელს. ყოველ შემთხვევაში ასე ჩანდა რაღაცა პერიოდი. Კარგად გრძნობდით თავს, მაგრამ არის თქვენ შორის რაღაცა ბარიერი, რაღაცა წინააღმდეგობა, რაც გიშლით ხელს, რომ იყოთ ერთად. Ვნახოთ, აბა ჩავუღმავდეთ ერთი რა ხდება. Მეორე, მისი გრძნობა თქვენს მიმართ. ეს პიროვნება ასე გამოიყურება. მისი გრძნობა თქვენს მიმართ. Აქვს ნამდვილად გრძნობა. Убралот набиджებს ვერ დგამს უფრო თამამად. Თამამად, არ ვიცი ახლა. Იმ ხელა პასუხის გებლობა აქვს ამ ადამიანს, რომ ვერ ბედავს, თამამად გითხრათ, ცოლად გამომყევიო, ოჯახის შექმნა არ უნდა, თავს იკავებს, ფინანსური გაჭირვება აქვს, მოკლედ რაღაცა ხდება. Რაღაცა ხდება, შეიძლება წარსულის ცუდი მოგონებები და ცუდი გამოცდილებებია. Და დაკომპლექსებულია. Მოკლედ სიტუაციაში უნდა დაბრუნება, სიტუაციაში უნდა შესვლა და თავს იკავებს. Თავის ადგება არ უნდა, მოკლედ, როგორც აი აქ ხატია, ნახეთ, აი ამ მდგომარეობაშია ეს ადამიანი. სინანულით უყურებს აი ამ სიტუაციას, უკან რომელიც არის, თანამდროს იცით რა გრძნობს, რომ ეს მისია. მისი სიტუაცია. Კი, ნამდვილად მისია და უნდა დაბრუნდეს კიდევაც. ვნახოთ აბა მეორე არის ეს ხო? მესამე, თქვენი იმედი რომ იქნება თქვენთან. მესამე სად არის? მესამე. თქვენი იმედი რომ იქნება თქვენთან. არ გაქვთ თქვენი იმედი. არ გაქვთ იმედი რომ იქნება თქვენთან. რაღაც თითქოს რწმენა არ გაქვთ იმისი დაარჩერათ ხო?
არჯერად მე მგონი, აბა ვნახოთ. არჯერად. არჯერად, ხო? ის. მეოთხე, აი ნახეთ. გაჩვენებთ კი ბატონო, ბატონო. Ai, nahet, ese gamoiqoreba, argjerat misi, goniat rom gatquebt da goniat rom roipqian droebit ari da gasla unda ertisulia rodis ertisulia gzodis gava, ai ragat ese goniat. Kargi, chevekitkhot chven jer ar dagumtavrebia saubari tarostan. Meotkhe, is da sva. Aba vnakhot, ramdenat aris sva kali mischovrebashi tkvens paralelurat, is da sva. Ara Ara. Am cats, escați araris, se tirum schwagaudes, escați araris, tipili bunebis, iscați araris, romulsat esevian kalebi, buzebi, gesmit, araris, escați. Escați pirikit, ishoreps, tavisi uheshit, civihasiatit, ishoreps, tavidan, kalebs, gesmit, kiarishoreps, prozor, tuton shordebian kalebi, mitoro. Ragatsneirat, tavisi principe bioxam cats, catsria, unda iserogorts unda. Ase unda iqos da morcha. Nu, ai ragats eseti bzanebluri. Ai eseti tipia. Mexute, mtsdeloba rom tsagartvan da shegishalon kheli. Ramdenat ari eseti situatsia, ba vnakhot mtsdeloba rom shegishalon kheli. Mtsdeloba rom shegishalon. Ise svatashoris ar chans es jansaghi situatsia, situatsia romelits saqiroebs, ase vtkvat გასუფთავებას, რაღაცაი განკურნებას, იცით, სიტუაცია არის ტკბილმწარე, რო ვიტყვით ხოლმე, ასეთი რაღაცა ტოქსიური არის ხების ჩარებაც. ჩანს, მოდით ერთი მინდა შევეკითხო, სალვადორ დალის აქვს ესეთი პასუხები და აი ამაზე მშვენივრად კარგად გამცემს მე ახლა პასუხს. გარწმუნებული ვარ აი ამ შეკითხვაზე მაინც. მეხუთე, მცდელობა რომ წაგართვან და შეგიშალონ ხელი, ნახოთ. Stelopa, rom tsagartvan da shegishalon kheli. Stelopa, rom tsagartvan da shegishalon kheli. Stelopa, rom tsagartvan, ki batono, aris. Aris aseti mtsdeloba, rom tsagartvan. Diakh. Aris, aseti mtsdeloba. Amas avighep. Meekhse. Mekhute kho iqo es. Ekhla meekhseze gadavidet. Meekhse es aris tsamsvlelia tu damrcheni es adamiani tkventan, tken tskhovrebashi. Aba vnakhot meekhse. Tsamsvlelia tu damrcheni. Akat shemizlia. Saertot es pironeba, itsit ragats araseriozuli chans titkos. Ai ak chans ragatsa zalyan tavisebori. Tavisebori mkatsri. Ragatsa ai ragats akhirebuli, ro itqis ro ise minda, ase unda iqos, ase gaakete, ase unda iqos. Moglet adamiani romelis tavis gzaze ar sor gzaze ardgas da ragats amtkitseps. Mainz amtkitseps imas ro es aris sori gza. Ara da ar aris es sori gza. Da titkos აიძულებს ხებსაც, ვისაც აქვს მასთან ურთიერთობა, რომ მათმაც გაიარონ აი ეს გზა. არადა ესენი ხედავენ, რომ ეს სწორგზაზე არდგას და ვერაფერს ვერ ხდებიან ამ პიროვნებასთან, მაინც ეჭიდავება ხებს, რომ არა მე ასე მინდა და აი ეს უნდა გაიზიაროთ ეს ჩემი აზრი. Ну, აი ესეთი პიროვნება ძნელია, ძნელია ესეთი პიროვნების ატანა, ცოტა არ იყოს ძნელია. Da mitumetes aseti pironebis khmroba kide upro zneli. Aba vnakhot erti kho, ai am shegitkhvaze viqavi gacherebuli. Tsamsvlelia tu damrcheni, aba vnakhot Salvador Dalis ra pasukhi aks. Ra pasukhi aks amasan dakavshirebit. Tsamsvlelia tu damrcheni. Tsamsvlelia tu damrcheni. Ragatsa dardi aqs am adamians. Nakhet. Titkos survili aqs rom darches am situatsiashi, magram ushlis khels ragatsa. Borkilebi. Es borkilebi sheileba iqos ojakhi, romelits
savaraudot masqavs ეს ბორკილები შეიძლება იყოს უბრალოდ მისი ჯანმრთელობა, რომელიც არ აძლევს საშუალებას და უბრალოდ თავის თავს ვერ აძლევს უფლებას, რომ დაუჯახდეს თქვენზე. ეს ბორკილები შეიძლება იყოს უბრალოდ პატიმრობა, ესეც შეიძლება იყოს. Რამდენიმე შემთხვევაში პატიმრობის დროს ამოვიდა ეს არკანი და იმიტომ ვამბობ. ეს ბორკილები შეიძლება იყოს უბრალოდ ნარკომან დამოკიდებული ცხოვრება, ან ალკოჰოლიზმზე დამოკიდებულება. Ესე შეიძლება იყოს, ხედავთ, რამდენი რამე მოიაზრება აი ამ არკანში. Იმიტომ მიყვარს მე სალვადორ დალის ტარო. Იმიტომ მიყვარს. Მოკლედ, ასეთი სიტუაცია აი ამ პიროვნების თავს. Ესე იგი, წამსვლელია თუ დარჩენა, დამჩენი უნდა დარჩენა თქვენს გვერდით, მაგრამ აი ეს რაღაცა სიტუაციები უშლის ხელს. Რამდენად აქვს პერსპექტივა? Დავსვა, მოდით კიდევ დავამატებ შეკითხვას აქვე. Რამდენად აქვს შანსი და პერსპექტივა? Რომ აი გადალახოს ეს რაღაცა დაბრკოლება, გადალახოს ეს რაღაცა ბარიერი, დაამსხვრიოს ეს ბორკილები და დარჩეს თქვენთან. აბა ვნახოთ, შევეკითხოთ, რამდენად აქვს ამ ადამიანს პერსპექტივა ამისი, რომ დაამსხვრიოს ეს ბორკილები და დარჩეს თქვენთან. აბა ვნახოთ, შევეკითხოთ. იმიტომ რომ ცუდი პიროვნება არ ჩანს. Უბრალოდ თავის ცხოვრებაზე რაღაცა გაბრაზებული და ნაწყენი. Რაღაცის მოლოდინი, მოლოდინშია ეს პიროვნება, მოლოდინშია, ელოდება რაღაცას. თითქოს იცით რა არის, რაღაცა, აი ენერგია აქვს ჩადებული, აი როგორც მაგალითად ქოთან, მიწის ქოთანში რო ჩაყრის ადამიანი რაღაცა თესლებს და რო ელოდება ყვავილი როდის ამოვა, ხო? აი რაღაც ისე ელოდება. თითქოს ჩადებული აქვს რაღაცა ენერგია რაღაცა საკითხში და ელოდება როდის მიიღებს აი მის შედეგს. Ელოდება შესაბამის მომენტს, თუნდაც აი ესეც შეიძლება. Განმარტოთ ეს არგანი. Ელოდება რაღაც შესაბამის მომენტს. Მოდით აბა სალვადორ დალი შევეკითხოთ პასუხი როგორი ექნება. Რა შეუწყობს ხელს ამ ადამიანს, რომ ესე იგი შეკითხვა იყო ასეთი, მე ხუთე, არა, მე 6-ე იყო ეს. Წამსვლელია თუ დამჩენი? Სალვადორ დალის პასუხი მაინტერესებს. Რა შეუწყობს ხელს ამ პიროვნებას, რომ დარჩეს ამ ურთიერთობაში? ვნახოთ. ვნახოთ. რაღაცაშია საქმე. რაღაცაშია საქმე. რაღაცა პრობლემა ჩანს, რაღაცა პრობლემა ჩანს, რომელსაც არ გავაჟღერებ, არ გავაჟღერებ, იმიტომ რომ მოდით და თქვენ თვითონ გაიგეთ, ჩემგან რატო უნდა გაიგოთ. კარგით, მე 7-ე. მოსწონს სამყაროს თქვენი ერთად ყოფნა? აბა ვნახოთ, შევეკითხოთ, მოსწონს თუ არა სამყაროს თქვენი ერთად ყოფნა? ისეთ როგორც აი აქ ჩანდა პირველ არკანში, სამყაროს ხელშეწყობით ხდება ეს ურთიერთობა. კი ბატონო, მოსწონს. მოსწონს, იმიტომ რომ რაღაცისთვის ხდება, რაღაცისთვის მოხდა ეს ამბავი თქვენ ცხოვრებაში, თითქოს ერთგვარი განსაცდელი, გაკვეთილი, ნუ აი რაღაც, რაღატომღაც დაუშვა სამყარომ აი ეს ურთიერთობა, ხო გესმით? და სამყარომ თავისი მისია შეასრულა თქვენთან მიმართებაში. ეს არის მაგი. რაღაცას გაიგებთ თქვენ ამ ურთიერთობით, რაღაცას. გაგინათდებათ გონება, რაღაცას ისწავლით, რაღაც უფრო მეტად დაბრძენდებით ამ ურთიერთობის მერე. მოდით ვნახოთ პერსპექტივა. ბოლოს პერსპექტივა, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა, ხო? ვნახოთ აბა. სულ ერთად ყოფნის პერსპექტივა, სულ. სულ ერთად ყოფნის პერსპექტივა. კვერცხებშია მოდის კაცი. სურვილის ასრულება ჩანს. კვერცხებში ამოდის, ნუ რაღაცა იცით რა არის, რაღაცა დაბრკოლება უნდა გადალახოთ თქვენ ორივემ და აი ამ დაბრკოლებაში ძალიან კარგად გაიცნობთ თქვენ ერთმანეთს. აი ძალიან კარგად, თითქოს საჭირო იყო ეს დაბრკოლებები. ამ ადამიანს თქვენს გარდა არავინ არ ყავს სხვა. უყარხართ, უნდა თქვენთან ურთიერთობა, მაგრამ არის რაღაცა პრობლემები, რაც უფუჭებს ხასიათს და რაც ამძიმებს ამ ურთიერთობას, მაგრამ ეს თქვენ არ ხართ. მიზეზი თქვენ არ ხართ. სხვა რაღაცა არის მიზეზი, სხვა რაღაც. მოკლედ, აი ასეთი სიტუაცია.
ესე იგი, თქვენ რაზე ვისაუბრეთ? Თქვენ ერთადერთი ხართ მისთვის, როგორ ხედავს Taro ამას? Კი ბატონო, თქვენ ერთადერთი ხართ მისთვის და მისი სურვილიც არის რომ თქვენთან იყოს. Ai ასეთი პასუხი იყო ჩემო კარგებო, დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. Თქვენ იმყოფებოდით Taro-ს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშალა Salvador Dali-ს Taro. Salvador Dali-ს Taro, ასეთი მშვენიერი, ჩემთვის უსაყვარლესი Taro, უძვირფასესი. თქვენთვის გაიშალა Salvador Dali-ს Taro და ai ეს Taro, კლასიკური Rider Waite-ის Taro. Didi madlobă rom miqure, didi madlobă rom misminet, gamoxatet tkveni madlireba videos kvemot da like-et da atskapet moçonebaze. Ramdenetats madlireba autsilebat unda iknas gamoxatuli Taro-s mimart, vinaidan Taro ai ase mushaobs madlirebis saputzelze, rogorc rogorc ai ese generatori, ase vtkat madlireba mokmedebs zalyan kargat Taro-ze. Rotsa madlirebas gamoxatavs adamiani, upro kargat mushaobs. Ai ase. Mec vanebi vreb Taro-s. Tkveni madlirebebit da shekhsenebebit. Didi madloba chemo kargebo. Tkveni madlireba chemtvisats zalyan zalyan kargia, rogorc samotivatsio da Taro-s arkhis tsarmatebistvisats. Visats mogesurobat personalurat Taro-s kartis gashla, shegizlia damireko damimesijot 599 577433, vimeoreb 599 577433 დამირეგე დამიმეზიჯეთ და ვთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ Taro თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით 599 577 343 ვიმეორებ 599 577 343 ეს არის ჩემი ტელეფონის ნომერი WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეგო დამიმეზიჯოთ და ვთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ Taro თქვენსავე შეკითხვებზე Moglet minda gisurot jamtheloba, bednieriba, kargat opna da khtis shetsevna konodet. Momoval shekhvedramde.